მადლობა აქ მოსვლისთვის ძალიან ბევრს ეცადა ჩვენი სახელისუფლებო გუნდი რომ უამრავი ტყუილი უამრავი ჭორი შეექმნა ამ აქციაზე დღევანდელ შეკრებაზე რათა ეს საპროტესტო მუხტი რაღაცნაირად განელებულიყო და ძალიან მიხარია ამდენ ჩვენს მოქალაქეს რომ ხედავ დღეს აქ თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ დღევანდელი დღის მიმართ ქონდეს სწორი მოლოდინები და ამ პროტესტების მიმართ აუცილებელი არის რომ დღეს არსებული პროტესტი და დღეს არსებული მუხტი არ ამოიწროს მხოლოდ დღევანდელი აქციით და აუცილებელი არის რომ ჩვენ მომდევნო კვირებშიც მომდევნო თვეებშიც შეიძლება ასევე აქტიურები ვიყოთ და ჩვენი აქტიურობით ვაიძულოთ ხელისუფლება გადადგეს კონკრეტული ნაბიჯები და რაც შეეხება ევროკავშირის გადაწყვეტილებას აქაც უამრავი ჭორი არასწორი ინფორმაცია გვესმოდა რომ თითქოს ევროკავშირმა მიატოვა საქართველო რომ თითქოს ჩვენ რადგან ომში არ ვართ ჩართულები არ მოგვცეს ის შედეგები რასაც ვიმსახურებთ ესეც მორიგი ტყუილი არის სინამდვილეში ის პასუხი რაც ჩვენ მივიღეთ 17 ივნისს არის მორიგი შანსი როგორც ამ ქვეყნისთვის და ჩვენთვის ყოფი საზოგადოებისთვის ასევე პირველ რიგში ამ ხელისუფლებისთვის რომ საბოლოო ჯამში ეს ბოლო შანსი გამოიყენოს რომ ქვეყანა აარიდოს პოლიტიკურ დესტაბილიზაციას რომ ქვეყანა აარიდოს გეოპოლიტიკურ იზოლაციას და გადადგას ის ნაბიჯები რაც ამ ქვეყნის პრიორიტეტებში და საჭიროებებში არის ეს 12 რეკომენდაცია რომელიც ჩვენ ევროკომისიამ წარმოგვიდგინა პირველ რიგში გვჭირდება ჩვენ სახელმწიფოს და ხალხს აქ საუბარი არის მაგალითად პოლარიზაციის შემცირებაზე და პოლარიზაციის შემცირება ჩვენ გვჭირდება არა ხვალისთვის მხოლოდ ამხოლოდ არამედ დღესაც პირველ რიგში რომ დასრულდეს პოლიტიკური ოპონენტების თუ განსხვავებული აზრის დევნა და ასევე თუ კი ამ ქვეყანაში და როცა იქნება სახელმწიფო ცვლილება მორიგი დასჯის და შურისძიების წრეზე არ წავიდეთ ჩვენ გვჭირდება სამართლიანი სასამართლო ხელისუფლება იმისთვის რომ არ იყოს ინსტრუმენტალიზებული მარცხაჯულება და იმისთვის რომ მუდმივად არ ქონდეს პრეტენზიები პოლიტიკურ შერჩევით მარცხაჯულებაზე რომ პოლიტიკური აქტივისტები პოლიტიკური აქტორები მედიის წარმომადგენლები არ იდევნებოდნენ რომ აქტივისტებს თავისუფლად მშვიდობიანად შეეძლოთ თავიანთი პოზიციების განსხვავებული აზრის გამოხატვა ჩვენ გვჭირდება სამართლიანი საარჩევნო სისტემა იმისთვის რომ შვიდობიანად არჩევნების გზით უზრუნველყოთ ხელისუფლების ცვლილება, როცა ამ ქვეყნის მოსახლეობა დარწმუნდება, რომ ერთი პოლიტიკური ძალა ამოწურული არის და მან დაასრულა თავისი მოღვაწეობა. რეკომენდაციებში საუბარი არის იგივე ანტიკორუფციულ სისტემაზე და ამ მიმართულებით მოქმედებების გაძლიერებაზე. საუბარი არის და ჩაგრული ჯგუფების მხარდაჭერაზე, იმისთვის რომ ამ ქვეყანაში არავინ იჩაგრებოდეს. საუბარი არის იმაზე, რომ მედიის წარმომადგენლებს, ჟურნალისტებს შეეძლოთ მშვიდობიანად თავისუფალ გარემოში მუშაობა და მედია მენეჯერები არ იდევნებოდნენ მოგონილი საქმეებით. ამ რეკომენდაციებში საუბარი არის მათ შორის იმაზეც, რომ ამ ქვეყნის სახალხო დამცველის მიმართ არ შეიძლება მუდმივად ტალახის სროლა და მუდმივად პოლიტიკური ანგაჟირების მსხვერპლი იყოს სახალხო დამცველი და პოლიტიკურ მანიპულაციებს აბრალებდნენ მას და ამისთვის აუცილებელი არის, რომ დეკემბერში, როცა ჩვენ ახალ სახალხო დამცველს ავირჩევთ, ის იყოს აბსოლუტურად ნეიტრალური და არ მოხდეს მისი ხელისუფლების მხრიდან დაქვემდებარება. ძირითადი მოთხოვნები ეს არის ევროკავშირის და დარწმუნებული ვარ რომ ეს პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება საზოგადოებას და ძალიან მნიშვნელოვანი არის საბოლოო ჯამში ისევ ამ პროტესტზე თქვა ორი სიტყვა აუცილებელი არის რომ დღეს ჩვენ აქ ყოფმა საზოგადოებამ გავიაზროთ სწორად რომ ერთი დღით არ მთავრდება ეს პროცესი რომ ერთი დღით ჩვენ ვაგრძნობინებთ ხელისუფლებას მხოლოდ და მხოლოდ რომ ჩვენ გვჭირდება ის ნაბიჯები რაც გადასადგმელი არის რომ ჩვენი ქვეყნის საზოგადოების დაკვეთა არის ევროინტეგრაცია თუმცა იმისთვის რომ მართველი კლასი მართველი პოლიტიკური გუნდი ვაიძულოთ რომ ეს ნაბიჯები გადადგას ამისთვის ბევრად მეტი არის გასაკეთებელი და ჩვენი თითოეული ჩვენგანის სამოქალაქო პასუხისმგებლობა სიამდვილეში აქედან იწყება ამ დღიდან იწყება მაგრამ არ მთავრდება ევროინტეგრაცია ჩვენ გვჭირდება იმისთვის რომ ავაშენოთ უფრო სამართლიანი უფრო სოლიდარული სოციალურად მგრძნობელობითი სახელმწიფო და არა იმისთვის რომ პოლიტიკოსებს ხელისუფლებას რაღაცა მიუცეთ მანიპულაციის საშუალება და ნებისმიერი ხელისუფლება დამნაშავეა აქ ყოფი თითოეული მოქალაქის წინაშე თუ კი ის ყველაფერს არაკეთებს ყველა ნაბიჯს არ დგამს იმისთვის რომ ქვეყანა მიაღწიოს მის ისტორიულ მიზანს ევროინტეგრაციის მიმართულებით მადლობა